ასლანი გაიქცა აჭარა თავისუფალია მე მოგილოცავთ ყველას ამ დიდ გამარჯვებას ამ სიტყვებით საქართველოს პრეზიდენტმა აჭარის მოსახლეობა 7 წლის წინ მიმართა აჭარაში ხელისუფლების შეცვლას წინჯერ ვარდების რევოლუცია შემდეგ კი ასლან აბაშიძესა და ცენტრალურ ხელისუფლებას შორის დაპირისპირება უწყდა აჭარის მთავრობის მეთაური სააკაშვილთან თანამშრომლობაზე უარს ამბობდა პირველი პროტესტი ბათუმის უნივერსიტეტის წინ დაიწყო ერთი კვირის შემდეგ კი აქციებს აჭარაში სახელმწიფო უწყებების თანამშრომლებით შეუერთდნენ დემონსტრაციებს პოლიცია არბევდა ორმაის ჩოლოქის ხიდის აფეთქების მიზეზად ასლან აბაშიძემ შეიარაღებული კონფლიქტის თავიდან ნაცილება დაასახელა ცენტრალურმა ხელისუფლებამ ხიდის აფეთქება პროვოკაციად შეაფასა მაშინდელი პრემიერ-მინისტრი ზურაბ ჟვანია პირველი იყო ვინც დაძაბულობის მიუხედავად 5 მაის ჩოლოქზე გადავიდა მე ველოდები რომ ყველას ეყოფა გონიერება და აბაშიძის წარმომადგენლებს პირველ რიგში მათზე არის საუბარი რომ გაუსწორონ თვალი იმ რეალობას რაც შეიქმნა გაუსწორონ თვალი იმ ფაქტს რომ აჭარის მოსახლეობამ გადაწყვეტილება მიიღო უკვე და წერტილი დაუსვა ასლან აბაშიძის ეპოპეას ხელისუფლებამ ასლან აბაშიძეს ხელშეუხებლობის გარანტია მისცა 6 მაისის ღამეს კი აჭარის მმართველმა ბათუმი რუსეთის უშიშროების საბჭოს თავმჯდომარესთან იგორ ივანოვთან ერთად დატოვა. აბაშიძესთან მისი ოჯახი და რამდენიმე მაღალ ჩინოსანი ახლდა. ორი წლის 6 მაის გამთენიისას ბათუმში მიხელ სააკაშვილი ჩაფრინდა და ახალი უზენაესი საბჭოს არჩევნებამდე აჭარაში დროებითი პირდაპირი საპრეზიდენტო მმართველობა გამოაცხადა.